ჩვენთვის ქართველებისთვის ძალიან მნიშვნელოვან და საამაყო თემაზე უნდა ვისაუბროთ. ეროვნულ არქივში დაცული უნიკალური ხელნაწერი ძეგლების მიხედვით კალიგრაფმა დავით მაისურაძემ ახალი შრიფტი შექმნა, რომლის პრეზენტაციაც ხვალ დედაენის დღეს ეროვნული არქივის საგამოფენო პავილიონში გაიმართება. დავით მაისურაძე ახლა შემოგვიერთდება და პირდაპირ ეთერში გვაჩვენებს. მე ასე ვიტყოდი, ხელოვნების ნიმუშებს და ულამაზეს ულამაზეს დამწერლობას არ მოგვიგენს. დავით, ფილმ შვიდობის, ესე იგი, სანამ სხვა სილამაზებს ნახავთ, მანამდე აი ამ ახალ შიფტს რომ მოგვიყვეთ, რა დაედო საფუძვლად და იდეა საიდან მოვიდა ამჯერად? ეს შრიფტი საფუძვლად დაედო არქივში დაცულ ხუთ სხვადასხვა პერიოდის სხვადასხვა ხელნაწერს, მათ შორის უძველესი არის მე-19-მე-14 საუკუნის ხელნაწერი. Da, am ხელნაწერებში არის ძალიან ლამაზი საზედაო ასოები. Საზედაო ასო არის აბზაცის თავში დასმული ძალიან მოხატულად, ლამაზად გაფორმებული ასო, რომელიც ძალიან გავრცელებული იყო შუა საუკუნეებში, არა მარტო ქართულ ხელნაწერებში, მაგრამ ქართულ ხელნაწერებს კიდევ თავისებური სილამაზე აქვს, რა თქმა უნდა. Ჩვენ არ გავაკეთეთ ისე, რომ კოპირებული ყოფილიყო ძველი ხელნაწერების ასოები, არამედ თანამედროვე ასოებს მოვარგეთ ის სტილი, რომლითაც გაფორმებულია ძველი ასოები. იმიტომ რომ ვიფიქრეთ, რომ ეს უფრო საინტერესო შემოქმედებითი იქნებოდა და არა უბრალოდ კოპირება. დავით, აი მუშაობის პროცესი როგორია? რამდენი ადამიანი მუშაობს ამაზე იმისთვის, რომ რაღაც საერთო სურათი შეიქმნას და თუ ჭირდება ასეთ გარკვეულად ჭალებში, რა თქმა უნდა, ჟიური, რომ ვიზა მისცეს, აი კი იყოს ასეთი ასოები, თუ მაინც უფრო დამოკიდებულია იმპროვიზაციაზე და ასე შემდეგ? უპირველესად, სანამ მუშაობას დავიწყებდეთ, ჯერ ჩდება იდეა, რა თქმა უნდა, იდეა ეკუთვნის ჯებრას და მისი დამსახურებით შეიქმნა ეს შრიფტი, კომპანია ჯებრას. ამის შემდეგ იწყება ხელნაწერთა მოძიება, საინტერესო ხელნაწერები უნდა იქნას მოძიებული იმისათვის, რომ საფუძველი შეიქმნას და მოძიებას ჩვენ დაგვეხმარა, რა თქმა უნდა, ეროვნული არქივის თანამშრომლები. Და საბედნიეროდ დაცულია ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი ნიმუში ეროვნულ არქივში. Და ამის შემდეგ უკვე იწყება მხატვრული პროცესი, რომელსაც უშუალოდ მე ვახორციელებდი. ვხატავ, ასე ვთქვათ, ასოებს, შემდეგ ამ მოხატულ ასოებს, რა თქმა უნდა, ვაციფრულებ, კიდევ გაციფრულების პროცესში კიდევ. მარტო თქვენ მუშაობდით კონკრეტულად ამ ფონზე? აი ბოლო ნაწილში, მოძიების შემდგომ უკვე მე ვმუშაობდი, დიახ. ძალიან საინტერესოა. ესე იგი, თან მით უფრო თქვენ აღნიშნეთ, რომ შემდეგ უკვე გაციფრულდეს ეს შრიფტი, აი იმ პერიოდში, როცა დღეს ფაქტობრივად აღარავინ წერს ხომ ხელი და ყველა უკვე კომპიუტერში ვართ შემძრული და ასოებიც კი გვავიწყდება, როცა ხელით. კი, ექიმებია გამონაკლისი. მე გადაცემისთვისაც რომ ამზადებ რაღაცას, იქ რა მაინტერესებს? ეხა აი თქვენი მიერ შექმნილი ხოჭოჭო ასო, ინსპირაცია ვაზი ხო არ არის? იმიტომ რომ მოყვანილობა თითქოს გავს, ხო, ვაზს? საერთოდ ძველი ხელნაწერი, ეს არის ზუსტად ის სტილი, რომელიც ჩვენ ავიღეთ ძველი ხელნაწერებიდან. და ძველი ხელნაწერების ეს საზედაო ასოები, როგორც წესი, იმეორებენ მცენარეულ ორნამენტებს ან ცხოველების ფორმებს, შეიძლება ზოგჯერ ადამიანის გამოსახულებაც კი იყოს. ძალიან მაინც ვაზია, ხო? მაგრამ ძალიან ხშირად არის ქართულ ხელნაწერებში ვაზის და მცენარე, აი ეს სწორედ ვაზის თემატიკა, რაც რა თქმა უნდა ბუნებრივია. ეს ხა ეს ის ჭვა, ხო, რომელიც ეს ის არ არის, ეს მე თქვენ მოგიხაზეთ. ახლა მოგიხაზეთ დაახლოებით 5 წუთის წინ. აა, ეს ახლა, ეს ახლა. 5 წუთის წინ. სანამ შემოხვიდოდით ახლა. კი. მაგრამ ფონტშიც და შრიფტშიც დაახლოებით ამ სტილის არის. ზუსტად არ იმეორებს, მაგრამ დაახლოებით ეს. აი ყველაზე მეტად რომელ ასოზე გაგიჭირდათ ახალი კონტურების შექმნა და მუშაობა? იმიტომ რომ მაინც ქართული ასოები ხშირ შემთხვევაში რაღაც ახნაგური თვალსაზრისით მაინც ერთფეროვანია, ხო, რიგ ეპიზოდებში. მე წრიული ფორმებით გამოირჩევა. ვერ გავიხსენებ ასე რომელი უფრო გამიჭირდა, შეიძლება ვთქვა რომელი უფრო საინტერესო აღმოჩნდა. ხო, აბა, მაშინ ესე ჩვენ მივხვდებით მერე რომელი გაგიჭირდა. ჩემთვის მაგალითად გაცილებით საინტერესო არის ისეთი ასოები, რომლებიც მეტად დატვირთულია, მაგალითად ჭეს საგანგებო ჭუ, კი ბატონო, ხუთს ძალიან საინტერესო. ხუთს ძალიან, იმიტომ რომ დიდია მოცულობით და მეტ გასახანს იძლევა ხატრული შემოქმედებისთვის.
lăt stălian să-i. Ai nechei mete de la rogurdatera. Și dar avem măcar zâle vulat că am o încurcare de forme. I o a da este patarasoi. Caucile băle rom hatuari. Oh ro shek na aici nu te-am acurat. Albat să cîrăm rom hatuari. Mă diacim. Într-o amas cîr de vara. Tocmai neșe măcume de viti credodam hatrului. Ahkma. Tocmai masterclass obsa dar obsa colis masterul obsa astăuli. Tai pirul etap ze. Să tocmai tătșe bit etap ze. Rarce obsa zile. Tocmai masterul Tanamedrove caligrafia și rat cu ședarebit șua sau cu nebistili a vrut ce în tanamedrove caligrafia și cota și ițuală rat cum ne si lamazis țineba tuiton, ras nici nu si lamazi caligrafia. Trestre obit lamazi arisis, rat a se tucat originaluria, camurceulia spuiscan, ta e șeid zleba i cos magalitat ca croli helțe rat, arari au țile belino mai insta mai insta riuli porme bi cargat ca mai cuanos mostalem. Șeid zleba mas pirikit ca croli helțe ra condes. Ai fost slama, zic eu. Ai magalitat, magalitat sa avut galaktion tabizis, avut lurgeat schene. Mas talagebuli da eseti, aseti armuhteva. Mas cineva zalele expresivuli hel. Arazos mi-e picria sa trebuie. Zalele expresivuli. Ki, tanamedroi, caligrafia si guacus aseti midgomarom, textis si narsi guadzleus inspirația, rogori hel zalit ca dauci. Ai magalitat, Elena Ahuledianis. Magalitat. Namușe europis mihed vitari, șeknili, am șept oși completul atât. Deci, șeveți tebi gaciunat. Rugaciunat, așa, Ana Kalandazita, asa vei. Surarat, ești mahromakașvili. Sua proiecti ca nu a horțile, ce prasta ne este, si hot Kalebis Helzeris Mihedwit, șecneli șriptebi. Anu, vidre era ca să se tocă, pinel și ca hot m-am derat, cum am dat, i colept Helnaț Ereb, sa cuir de bit, da, sau lopt, hor, ogori. Anu, ai am șo de ele neahule din șem troșii, albat mi-am dat upro, raruci, mi-a se ahui cu rost, și mi se neamu șeuro bine ca am dinare, are șecneli, era. Helnaț Ereb, Mihedwit, are șecneli, tunța. Ai să hebarat cum am dat, mi-si șemok medebat, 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 mi-si Mas Anu, ăla e șriptul gasticulebuli, ca tot cu rasat scămnit. Tia, șriptebi, rasat șripti cu ea e școala gasticulebuli, atunci ce mi caligrafiul n-am ușor rebi, cu el are arat cu nacipulebuli. Ma gramat, rept albat, hom, rom, șemur ce se mite, rom, mai în școala virtualul sam, ca roșie mușor, ne informați. Ai, sahitara, ai, nahet, șripti nișna, se mă strâng, ce-aș guzile, ne bismiri asu au cripot, claviatura smovargot, ma gram. Tu că ce am să obrobt caligrafiul n-am ușor rebi, modi mă gasați ca ce nept, aia cum e max n-am ușor rebi. Esu cu aris mhatrul n-am ușor, romul s-a principiul și gați problema. Gați problema, gați problema, mi se nișna o salvat imastrom, ce nu da. Cada ugot vreau să urat, ies mhatrul n-am ușor. Este la mai interesant, cu un profesor din Gamom din Are, albat, beura da mi-a sa asta ulit, horogur, are uketesi, rom dau țărot. Cu un școală și cu asta ulit, nenda. Subtat era cu un gada țăra, gada țăra, gada țăra. Nici în zguacleb, den. Iba tot. Hoda, an risic it homin, an cu un vergu asta ulit, satana dot vin sudat, er tu e subralot nici, ia da, veram în vergu asta ulit, vei rastros. Tu რომ ნახოთ ჩემი ყოველდღიური ხელწერა, მიხვდებით რომ შესაძლოა თქვენც ქონდეთ კალიგრაფიის ნიჭი და უბრალოდ აღმოსაჩენი. Მაგრამ თქვენ ჩემი ყოველდღიური ხელწერა არ გინახავთ. იცით რა მაინტერესო, დავით, ძირითადად რა ფრაზებს იყენებთ ხოლმე და რა ფრაზები გამოგაქვთ? აი იგივე ხელოვნების ნიმუში აღნიშნეთ ჩვენ რომ არ ჭირდება გაციფრულება, ეს არის უკვე ნამუშევარი, რომელსაც გადავიღებთ და შევინახავთ. იო, მე დიდ ყურადღებას ვაქცევ ტექსტის შინაარს, როგორც წესი. ხო, დაი, ახლა ჩვენთვის ცოტა რთულია წავიკითხოთ და თქვენ რომ გაგვიზიარეთ. Galactionul sunt
მე ვიფიქრობ, რასაც გასცემშენია კი ბატონო. არ მოუხდებოდა მას ისეთი როგორსაც რო აი აქ რა წერია დიდ ეკრანზე რაც. გული მივცეთ გულისათვის სიყვარული გზათა ხიდათ. ეფხის ტრაუსიდან. კი ბატონო. Da, რა შეიძლება აი რო აგვიხსნათ სკოლის მოსწავლეებთან აი აღარ დავასრულეთ ჩვენ გონი საუბარი იმაზე. ხო, რა რა ეტაპებს გადიან სკოლის მოსწავლეები იმისთვის რომ შექმნათ ჩვენ ახსენეთ სუფთა წერაც. სუფთა წერა არის პირველი ეტაპი, ასე ვთქვათ, კალიგრაფიის შესასწავლად. რა თქმა უნდა, მოსწავლემ ჯერ სუფთა წერა უნდა აითვისოს. ანუ ეს აქტუალურია კიდე. რა თქმა უნდა. ოღონდ ხა ეს ოღონდ ნიშანს არ დაგაგებს არავის სკოლაში. ეს არის ბავშვის თავისუფალი არჩევანი. მას თუ არ აინტერესებს კალიგრაფია როგორც ხელოვნება, მას არ შეიძლება რომ დავაძალოთ და მოვთხოვოთ რომ მაინც და მაინც ლამაზად წეროს. ეს ნიჭზეც არის დამოკიდებული, მას რა თქმა უნდა, შემდეგ როდესაც უკვე სურვილი გაუჩნდება, ჩვენ განვავითარებთ მის ამ ნიჭს. სუფთა წერის დავიწყებთ და შემდეგ უკვე ჩავრთავთ ასე ვთქვათ განსაკუთრებულ კალმებს, რომლებიც აგი რა მოქვს წამოღებული ეს ამოდიყვა ჩვენ კალამს ეძახი. ეს კალამია? კი, ეს კალამია, რომელიც მელნით და მექსპრონტად დაგვიწეროთ, შეგიძლიათ? სიამოვნებით. ნახევარი კალა. ესე იგი, დათოს გარდა კალიგრაფიული ნამუშევრებისა, როგორც აღნიშნეთ უკვე, კალიგრაფიულ ფონტებს ქმნის და ასევე მონაწილეობა გაქვთ მიღებული კალიგრაფიულ გამოფენებში, ხო? ეს იყო კაიროში, კიონში, ფრანკფურტში, ბელგრადში, ბუქარესტში. და საკმაოდ კარგი შედეგებითაც დაბრუნებულ ხართ. ხშირად იმართება მსგავსი კონკურსები თუ გამოფენები? კონკურსები საკმაოდ ხშირად იმართება. ერთ-ერთი კონკურსის ინიციატორი მეც გახლავართ, ეს ქვემო ქართლის მასშტაბით ტარდებოდა ხოლმე. მე პირადად კალიგრაფიული ნიჭი ჩემი აღმოაჩინე მას შემდეგ, რაც თბილისში ხელნაწერთა ეროვნულმა ცენტრმა ჩაატარა კონკურსი და გავიმარჯვე. ასე რომ კონკურსები ხშირად არის ხოლმე ახალგაზრდებისთვის, მაშინ სკოლის მოსწავლე ვიყავი, ახალგაზრდებისთვის სტიმულის მიმცემი იმისთვის, რომ იპოვოს თავში თავი, ასე ვთქვათ, ამ ხელოვნებაში და გამოფენებსაც შეხება, ასე ხშირი არ არის, მაგრამ საკმაოდ მნიშვნელოვანია ჩვენთვის, რომ საერთაშორისო ასპარეზზეც, ასე ვთქვათ, წარმოვაჩინოთ. რა თქმა უნდა. მიტუფრა მემკვიდრეობა. აი თურმე ოთარ, შესაბამისი კალმები არ გქონია ჩვენ. შეხედე მეუბნები ექიმებსო კალიგრაფია. მარტო აფთიაქში იგებენ შენ დაწერილს. სხვათა შორის ჩემი დაც კალიგრაფია და ის ექიმია ამავე დროს და. როგორი კალიგრაფია? ძალიან ლამაზი. ანუ რეცეპტსაც ასე ლამაზად წერს, ახლა კი ელექტრონულად გადავიდა ყველაფერი, მაგრამ ექიმია და ულამაზეთსაც წერს რეცეპტს. არა, მე წავწერ თუნდაც. არა, ასეთ ასე არ წერ ახლა, მაგრამ თუნდაც არ წერ. ისე აი საერთაშორისო კონკურსებზე დავდივარო, თქვენ ბრძანეთ ფესტივალები მართებაო. საინტერესო ალბათ ხო იგივე დაუშვათ იაპონელების იეროგლიფები, არაბული ასოებიც ძალიან ლამაზია, ხო? ანუ ლათინურის პრინციპში ძალიან ლამაზია. ლათინურის ძალიან ლამაზია. ხშირად ვერ აღვიქვამთ ხოლმე, იმიტომ რომ ასე ვთქვათ, გათავისებული გვაქვს რაღაც ლათინური ძალიან გამოაზია. გავხოვეთ ერთსაბრალო. მართლა ჯადოსნური ფუნჯი ქონიათ. არ გავდღაბნო, ნახე. თავისუფლება წერია აქ. თავისუფლება. ხო, არ დაისვარო. აი სხვა ფუნჯები, სხვა ფუნჯები. კალმები შედარებით სხვანაირად წერენ. კალმები, კალმები. კალმები. ბოდიში კალამი. ფუნჯი არ. აი მაგალითად ეს ხო? ეს სრულიად სხვა ტიპის კალამია, აი ნახეთ დაწოლის შემთხვევაში, როდესაც ხელს დავაწვევით, სკლატ დაწეს. ა თქვენთვის ყველაზე საინტერესო აი კალიგრაფიული თვალსაზრისით რომელი დამწერლობა არის? ანუ რომელი დამწერლობა გაძლევთ უფრო მეტი შემოქმედების წარმოჩინების საშუალებას? და ფანტაზიას აღვივებს. ჩემთვის ცალსახად ქართული, ქართულ დამწერლობებს შორის მხედრული. მხედრული. თუმცა სხვაობა ძალიან პატარა არის იმ გაგებით, რომ შემოქმედებითი განვითარების საშუალებას სამივე დამწერლობა, ჩვენი სამივე დამწერლობა იძლევა, ასომთავრულის, ნუსხურის, მხედრულის. სხვათა შორის ძალიან არასწორი არის ის აღქმა, რომ მხოლოდ სამი დამწერლობა გვაქვს. ჩვენ გვაქვს სამი ძირითადი დამწერლობა, მაგრამ თითოეული დამწერლობის ფარგლებში ჩვენ გვაქვს დაახლოებით 25, თითოეულის შემთხვევაში 25 სხვადასხვა სახეობა. ამ ჯამში წარმოიდგინეთ რამდენი ბევრი კალიგრაფიული ნაირსახეობა გვაქვს ქართველებს. ამ ხრივ სხვათა შორის ძალიან გამორჩეულია ქართული. აი მაგალითად ლათინურს ამდენი ნაირსახეობა არ აქვს, ისევე როგორც არაბულს. არაბული ძალიან ლამაზი კალიგრაფიით გამოირჩევა. არაბული კალიგრაფია მოგეხსენებათ, სოფლიოში წამყვანი, ასე ძალიან ცნობილია. სკოლა აქვს ძალიან დიდი, მაგრამ არ აქვს ამდენი მრავალფეროვნება.
Diah, dar ai mistuiș rom țoeni icos amcuani să plăși rău unde gawa gătot am mistuiș. Am meti pop metat popularizarea să ceri. Rom gawa gevinut rom. Rom gawa gevinut rom țoeni unicaluri. Da meti așa meti albat. Diah, meti popularizarea, meti gamopene bisaierta șoris asparazet smat șoris. Da să cartolosi. Țoeni orive asparazet samtu harot cerjerobit cu cîr deba. Cu cîr deba popularizarea. Mă tăm. Arts cartol ma sazoga deba mai înstă mai înstă arit cis cise cargat. Cartul caligrafic este de la Bobby Rogers, s-a girat. Anu scolepsi, uprometat, unde ai fost amaze accenti? Aram holot scolepsi, ce e caligrafia, arunda, uicuati, s-a romesaris, holot, am holot, mostauleta sakme, es caligrafia practicula daris, s-a huiti heloneba. Anu s-a ke s-a gnedat rom, ce e knes, zalem, nu știu, nu e balbat. Hvali delgam pe nezez, cu itharit, ori de stop prezentația ze. Xoala eronuli arhivis sagamopeno sivrceshi gaimarteba pirvel saatze kartuli akhali shriptis romozedats tsegam saubrobdit sazeda asoebis shriptis prezentatsia dastreba tavisufalia da visurep rom Da, mă ideea, dar sunt nebuli, reclama se dava s-a luat, hoșem de cu ei, mi-e dimineața.